მომავალი წლიდან საქართველოში ახალი კონსტიტუცია უნდა ამოქმედდეს. ცვლილებების, რომელიც ძალაში 2003 წლის ოქტომბრის მორიგი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად არჩეული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადების მომენტიდან შევა, იცვლება სახელმწიფო მართველობის ფორმა. საქართველოს ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა ხდება. პრეზიდენტის უფლებამოსილება იზღუდება. იგი აღარ არის მთავრობის მეთაური და მთავრობის ფორმირებაში ფორმალურად იღებს მონაწილეობას. უფლებამოსილება ეზრდება პრემიერ-მინისტრს, იცვლება მთავრობის ფორმირების წესიც. მას აყალიბებს არა პრეზიდენტი, არამედ პარლამენტი. პრეზიდენტი პარლამენტში საუკეთესო შედეგის მქონე საარჩევნო სუბიექტის მიერ მისთვის წარდგენილ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს წარმოაყენებს, ხოლო მთავრობის შემადგენლობისთვის ნდობის გამოცხადებიდან 2 დღის ვადაში ნიშნავს პრემიერ-მინისტრს. თუ 2 დღის ვადაში იგი არ გამოსცემს სამართლებრივ აქტს პრემიერ-მინისტრის დანიშნვის თაობაზე, პრემიერ-მინისტრი მაინც დანიშნულად ითვლება. საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებისთანავე შეფასდა, როგორც მოქმედი პრეზიდენტის სურვილი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ ძალაუფლება პრემიერ-მინისტრის რანგში შეინარჩუნოს. უკაცრავად, თუმცა ამისთვის პრეზიდენტი ჯერ თანამდებობიდან უნდა გადადგეს, რაც შესაძლოა გარკვეული სამართლებრივი კაზუსის მიზეზი გახდეს. შესაძლო ვარიანტებზე მატრიცაში კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე. საგამშვიდობისა ბატონო ვახტანგ, როგორც მივხვდები, მთელი ამ კაზუსების მიზეზი შესაძლოა გახდეს ერთადერთი ჩანაწერი კონსტიტუციის ახალ ვერსიაში მორიგი საპრეზიდენტო არჩევნები. ანუ თუ მიხეილ სააკაშვილი, როგორც ახლა კახი თქვა, გადადგება დღეს და კენჭისყრას დააპირებს პარლამენტში, 2012 წლის მოწვევის პარლამენტში, საპრეზიდენტო არჩევნები, რომლებიც დაინიშნება, აღარ იქნება მორიგი, იქნება რიგგარეშე და შესაბამისად 2013 წლის კონსტიტუცია მოქმედებაში ვეღარ შეძლებს. ასეა ნებისმიერ შემთხვევაში, რომ თუ საპრეზიდენტო არჩევნები მოყვა პრეზიდენტის გადადგომას, ანუ რეგარე შეახსენები თუ გაიმართა, მაშინ ის კონსტიტუციური ცვლილება, რომლის შედეგადაც პრეზიდენტი უნდა ჩამოშორდეს აღმასრულებელ ხელისუფლებას და ეს ხელისუფლება მთლიანად უნდა გადავიდეს პრემიერ-მინისტრის ხელში, აღარ მოხდება. ისე უბრალოდ ცოტა ციფრიდან კორექტივ შევიტა. თუ ჩატა გამართა მორიგი არჩევნები და ეს ცვლილებები ამოქმედდა, ჩვენ მივიღებთ არა ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკას, არამედ მივიღებთ მართველობის ისეთ ფორმას, რომლის ანალოგი ამ წუთას მსოფლიოში არ არსებობს. და რა ქვია ამ ამას სახელიც უნდა მოუგონოთ შესაბამისი. საქმე ის გახლავთ, რომ პრეზიდენტი ხდება ისეთივე უფლებების მატარებელი, როგორიც არის საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტი, მაგრამ სამაგიეროდ პრემიერ-მინისტრი იძენს ისეთ ძალას, როგორიც არც ერთ საპარლამენტო რესპუბლიკაში პრემიერ-მინისტრს არ აქვს. და პრეზიდენტებს აქვს ეგეთი ძალაუფლება, რაც ჩვენს პრემიერს ექნება. მე რამდენთან ვთქვი, ჩვენ პრეზიდენტებზე უფრო ყოჩა ეს დღეს ჩვენი მოდელი, რაც დღეს აქვს. ეს არის ის, რასაც თეორიაში უწოდებენ სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკას, როდესაც პრეზიდენტს აქვს პრაქტიკულად ყველაფრის უფლება და თითქმის ასეთივე უფლებების მქონე პრემიერ-მინისტრს მივიღებთ იმ საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ. მას მე თავის დროზე, როდესაც ეს პროექტი მოამზადეს და როდესაც ამას იღებდნენ, მე მას უწოდე სუპერ საპრემიერო რესპუბლიკა. ასეთი რამ კიდევ ვიმეორებ, სოფლიოში არსად არ არის. ჩვენ რეალობას დავუბრუნდი, ჯერ ის კონსტიტუცია არ მიუღიათ. რა შანსი აქვს მაშინ მიხეილ სააკაშვილს, რომ განაგზოს თავის პოლიტიკური კარიერა პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე? გეტყვით. როგორ შეუძლია მას ეს მოახერხოს, რა გზით? გეტყვით. მოდით ვთქვათ ასე. თუ პრეზიდენტი გადადგა თანამდებობიდან, რასაც მოყვება რიგარეში არჩევნები, მაშინ ეს საკონსტიტუციური ცვლილებები ვერ ამოქმედება და მაშინ დაგვრჩება ის კონსტიტუცია, რაც დღეს გვაქვს. ნუ ცხადია, თუ ამასობაში პარლამენტში პოლიტიკური დღევანდელი ოპოზიცია არ მოვიდა ისეთი ძალით, რომ მათ შეძლეს კონსტიტუციის შეცვლა. თუ ეს არ შეიცვალა, რჩება დღევანდელი კონსტიტუცია, ანუ ამ გადამდგარი პრეზიდენტის შემდეგ არჩეული პრეზიდენტი და ის ვერ იქნება სააკაშვილი, გახდება სუპერპრეზიდენტი. გახდება სუპერპრეზიდენტი და ასეთი სუპერპრეზიდენტის ხელში პრემიერ-მინისტრად ყოფნა არ ამგონია, რომ ვინმე სიამოვნებდეს მით უფრო სააკაშვილს. იმიტომ რომ დღეს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრს რასაც უნდა, იმას უზავს. აი ეგრეა. კი ბატონო, ნახეთ ეს. შესაბამისად ამას არ მოინტომებს. ახლა მაშინ რა, მაშინ რა შეიძლება მოხდეს? მაშინ შეიძლება ასეთი რამ მოხდეს, რომ მომავალ წელს ოქტომბერში, თუ ასე ვთქვათ, მივიდა ბოლომდე და მორიგი არჩევნები გაიმართა პრეზიდენტისა, როგორც კი ახალი პრეზიდენტი დადებს ფიცს, ამოქმედება ეს კონსტიტუციური ცვლილება. ამ მომენტისთვის უკვე უნდა შეიქმნას ახალი მთავრობა. აი ახალ მთავრობას უკვე
პრემიერ მინისტრის კანდიდატურა უნდა წარუდგინოს ახალ იმ პარლამენტს, რომელიც წელს აირჩევა. პრემიერ მინისტრის კანდიდატურა უნდა წარუდგინოს იმ ახლა დარჩეულმა პრეზიდენტმა. თუმცა ეს კანდიდატი უნდა იყოს პირველ ადგილზე გასული პარტიის წევრი. ძალიან ჩახლართული სქემა არის კონსტიტუციაში, მაგრამ მე არს ვიტყვი, არსი ასეთია. პრემიერ-მინისტრად შეიძლება პრემიერ-მინისტრი შეიძლება გახდეს მხოლოდ ის პირი, ვისაც ხარს დაუჭერს პარლამენტში არსებული საპარლამენტო უმრავლესობა. ანუ ვისაც ექნება უმრავლესობა, პრეზიდენტს მოსწონს თუ არა ის კანდიდატი, ვინც უნდა ამ უმრავლესობას, ამას მნიშვნელობა აქვს. ხაქ წერია, რომ პრეზიდენტი დროში იჭიმება. ხელს თუ არ მოაწერს კიდევაც მაინც დანიშნულება. უბრალოდ დროში იჭიმება, ანუ საპარლამენტო უმრავლესობა ირჩევს იმ პრემიერს, ვის იარჩევაც თავად უნდა. თუ თქვა წლევანდელი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ უმრავლესობა მოიპოვა ნაციონალურმა მოძრაობამ, უმრავლესობა კვალიფიციურ უმრავლესობას არ ელაპარაკა, რაოდენობრივი უმრავლესობა 90-ზე მეტი, ა მაგდენი მაინც ჭირდება, იმიტომ რომ აქ წერია რომ მხოლოდ და მხოლოდ იმის პარტია, რომელსაც ყველაზე მეტი ხმა აქვს, ანუ 150-დან თუმდაც 30 თუ აქვს და დანიშნულება. მაგას შეცდომაში არ შეგიყვანოთ. მაგას შეცდომაში არ შეგიყვანოთ. აქ საუბარია, მე ვთქვი რა, ჩახლართული მექანიზმი, რატო ვთქვი. შესაძლებელია პარლამენტში იყოს პირობითად წარმოვიდგინოთ ასე. თქვათ, ერთი ფრაქცია, ყველაზე დიდი, რომელსაც ყავს დაუშვათ 70 წევრი. კი ბატონო. მეორე ფრაქცია, რომელსაც ყავს 60 წევრი. და მესამე ფრაქცია, რომელსაც ყავს, თქვათ, 17 წევრი. და კიდევ სამი დამოუკიდებელი. და მეორე და მესამე ფრაქცია 60-იანი და 17-იანი. თქვათ, გაერთიანდნენ ერთ კოალიციაში. კი ბატონო. მაშინ უმრავლესობა ექნება ამ კოალიციას და არა პირველ ადგილზე გასულ ფრაქციას, ვისაც 60 მანდატი, ვისაც 70 მანდატი აქვს. თუმცა აქ ჩანაწერი ისეთია, რომ პრეზიდენტმა ჯერის კანდიდატი უნდა წარადგინოს, ვინც უნდა ყველაზე დიდ ფრაქციას. მაგრამ ეს კანდიდატი ჩავარდება. სანამ ისეთ კანდიდატი არ იქნება წარდგენილი, როგორიც უნდა კოალიციას, თქვა 60-იანს და 17-იანს, აი ამ კოალიციას. მანამდე პრემიერ-მინისტრი ვერ აირჩევ, ამიტომ თქვი მე რომ მოდი გავამარტივოთ მეთქი. ვისაც ექნება უმრავლესობა, გინდა ერთპარტიული, გინდა კოალიციური, ის აირჩევს იმ პრემიერ-მინისტრს, რომელიც თავად უნდა. ამიტომ თქვი მე რომ თუ უმრავლესობა ექნება ნაციონალურ მოძრაობას, შესაძლებელია ნაციონალურმა მოძრაობამ მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პრემიერ-მინისტრად აირჩიოს უკვე თანამდებობაზე არ მყოფი საქართველოს. ესე თუ არის, თუმცა აქაც არის ერთი თუმცა. მოინდომებს კი ის, თქვათ, მაშინდელი მომავალი ნაციონალური, თქვათ, უმრავლესობა თუ ეს იქნება პარლამენტში საქართველოს არჩევას პრემიერ-მინისტრად. ეს უკვე მეორე საკითხი. ეს თვითონ ისინი ერთმანეთს. ისე მე ძალიან ეჭვმიეპარება სიმართლე. კარგი, ჩვენ განვიხილავთ ესეთ თეორიულ საკითხს, რომ გაისათ 2013 წლის შემდგომაზე, ოქტომბერში უნდა იყოს არჩევნები საპრეზიდენტო. ორი თვით ადრე პრეზიდენტმა უნდა დანიშნოს თარიღი არჩევნების. არჩევნები ორი თარიღი. თქვათ, ესეთი ვერსია. მიხეილ სააკაშვილი მიდის ორი თვით ადრე ნიშნავს საპრეზიდენტო არჩევნებს ოქტომბერს თუ რაღაც რიცხვში, ანუ ეს არის დაახლოებით აგვისტოს თვეში უწევს მას და გამოცხადება თარიღის. ხო, პირველი აგვისტოდან არჩევნების ბოლომდე. კი, დიახ, პირველი აგვისტო აგვისტოს ბოლომდე, სადაც აგვისტოში. და შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ის გადადგება რისთვის? თანამდებობიდან პარლამენტი უკვე მას გადამდგარს, ამასობაში დაამტკიცებს პრემიერ-მინისტრად და შემდეგ ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები. თუ ის თუ ამ შემთხვევაში კონსტიტუცია არ შევა ძალაში, ვინაიდან მაინც ჩაითვლება, რომ ეს რიგ გარეშე არჩევნები. ანუ იმ თარიღში გამართება, როცა დანიშნულია, ყველაფერი თითქოს მოგვარებული. არ არის ასე და რატო? ესე იგი, თქვენი სქემა არის დაახლოებით ასეთი, რომ პრეზიდენტმა დანიშნა არჩევნები, დანიშნის დღიდან ზუსტად 60 დღის შემდეგ. კი ბატონო. ხოლო 15 დღის შემდეგ პრეზიდენტმა დაწერა განცხადება გადადგა თანამდებობა. Ну 15 დღის შემდეგ. ეხლა რატო დავაკეთოთ 15 დღის შემდეგ? იმიტომ რომ კონსტიტუცია ამბობს, რომ პრეზიდენტის გადადგომის შემთხვევაში ინიშნება პრეზიდენტის რიგარეში არჩევნები, რომელიც უნდა გამართოს 5 დღის ვადაში. და არჩევნების თარიღი უნდა დანიშნოს პარლამენტმა. აი რადგან 45 დღეა დარჩენილი, უკვე ისედაც ხომ დანიშნულია არჩევნებიო, ესე იგი ეს ჩაითვალოს მორიგარჩევა. დიახ, მორიგარჩევა. ვერ ჩაითვლება. იმის გამო რომ რიგარეში თუ პრეზიდენტის გადადგომის შემთხვევაში პარლამენტის არჩევნების თარიღს კონსტიტუციაში წერია ასე, ნიშნავს პარლამენტი. და იქვე წერია, რომ ეს არჩევნები უნდა გაიმართოს პრეზიდენტის გადადგომიდან 45 დღის ვადაში. არა უმეტეს. ანუ არა 45 დღეს, არა 44 დღეს, არა 53 დღეს, 45 დღის ვადაში. პარლამენტ შეუძლია დანიშნოს
ამ თარიღად მე 40 დღე, 53 ან 45 დღე. ანუ კონსტიტუცია ამბობს, რომ ეს საკითხი უნდა გადაწყვიტოს პარლამენტმა. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტი დაამთხვევს, მიუხედავად იმისა, რომ გაჩნია პარლამენტში როგორი უმრავლესობა იქნება და ვის ექნება უმრავლესობა, მაგრამ თუნდაც დაამთხვიოს, ეს უკვე იქნება პარლამენტის მიერ დანიშნული არჩევნები, ანუ ეს იქნება რიგარეში არჩევნები, ანუ ის კონსტიტუციური ცვლილებები, რომლებიც უნდა შევიდეს პრეზიდენტის არჩევის მერე, უკვე ძალაში ვეღარში. ანუ ესე განსაზღვრეთ რაღაც შევაჯამოთ. პრაქტიკულად ერთ-ერთი შანსი მიხეილ სააკაშვილს იმისთვის, რომ გახდეს თქო პრემიერ-მინისტრი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ის ჩვეულებრივად მივიდეს 2013 წლის ოქტომბრის არჩევნებამდე, შემდეგ მას არ აქვს უფლება იყაროს კენჭი, გადააბაროს ხელისუფლება ახალ პრეზიდენტს ამ შემთხვევაში და შემდეგ პარლამენტმა წამოაყენოს ის პრემიერ-მინისტრი და დაამტკიცოს კიდეც. სხვა გამოსავალი მას არ აქვს. ხო, უნდა შანსი ექნება მხოლოდ ამ შემთხვევაში თუ ნაციონალურ მოძრაობას, ანუ პრეზიდენტ სააკაშვილის გუნდს, მოდი ესე ვთქვა, მე არ ვიცი რა საქმის იქნება, თუ პარლამენტში ექნება უმრავლესობა. და 50% პლუს 1 ხო. მე დიდი მაქსიმუმ ასეთი უმრავლესობა მას არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა, ვახტანგ ხმალაძე იყო კონსტიტუციის კაზუსებზე საუბრობდით.